სისტემის კიდევ ერთი მსხვერპლი, ასე ამბობენ ოპოზიციაში და ფიქრობენ, რომ ხელისუფლება ნაწამები და შემდეგ გარდაცვლილი ახალგაზრდის საქმის ჩაფარცხვას ცდილობს. სისტემურ დანაშაულს ვერ ხედავენ ქართულ ოცნებაში და აცხადებენ, რომ სისტემა მუშაობს, რადგან დამნაშავე სპეცრაზმელი უკვე დაკავებულია. უფრო ვრცლად რა პოლიტიკური შეფასებები კეთდება ჩადენილ სასტიკველობაზე, სალომე ვერთაშვილი გვეტყვის. ორი იანვარს მომხდარ მძიმე ინციდენტს, რა დროსაც ცემის შედეგად 24 წლის ახალგაზრდა ბიჭი გარდაიცვალა. მოჰყვა უკვე საკმაოდ მწვავე გამოხმაურებები ოპოზიციაში, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეს არის სისტემის ხარვეზი და ამბობენ, რომ 24 წლის გარდაცვლილი ბიჭი სისტემის მსხვერპლია. ისინი სრულად აკისრებენ მომხდარ ფაქტზე პასუხისმგებლობას სახელმწიფოს და ამბობენ, რომ ახლა პროკურატურა საქმის მიჩქმალვა შეეცდება, რადგან დაკავებული ბრალდებული პირი, რომელიც უკვე წინას არ პატიმრობაში იმყოფება, შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ერთ-ერთი განყოფილების ხელმძღვანელი იყო. აშკარა საფუძველს ტოვებს, რომ აქ ის არალიდის საქმეზე, რასაც ხედავდით, ხო, რომ აპრიორი იყო ამოცანა საქმის ჩაფარცხვის, ამის ნიშნებს ხედავთ, ხო? ისე როგორც სხვა ფაქტებთან, აი მეორე ეჭვმიტანთან დაკავშირებით, რომ არ არის მოქმედება. სისტემა ისეთივე დაუნდებელია დაუცველი ადამიანების მიმართ და უფრო ცინიკური, ვიდრე აი ჩვენ მემკვიდრეობით ჰქონდა სულ ოუთს. და ეს შემთხვევაც სამწუხაროდ ჯდება სწორედ ამ ლოგიკაში, ამ დანაშაულებრივ ამაზრზენ და სამართლიანო ლოგიკაში. სახელმწიფო მოკლა ეს ბავშვი. ის მეორე შემთხვევით არის გადარჩენილი. იმიტომ რომ ამ ჯგუფში ნახეთ, რომ არიან კვლევები. სახელმწიფო მათ იფარავს. სისტემა სხვა არაფერია. სისტემა, რომელიც კლავს და სისტემა, რომელიც კვლევებს იფარავს. კიდე შეიძლება მოხდეს. თუ ეს არ დაიშლება, თუ არ მიიღებენ ზომებს. ეს არის იმ სისტემის არსებობის ნაწილი, რომელიც სისტემაც ამ ქვეყანაში შექმნა ბიძინა ივანიშვილმა. ჩვენ ხედავთ, რომ ამ ქვეყანაში დანაშაულის წაკეზების მეც ხელისუფლების წარმომადგენლები მეც არაფერს არაკეთებენ. იმის მაგივრად თუ არსებობდეს შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც იმუშავებს პრევენციაზე, რომ არ მოხდეს ქვეყანაში დანაშაული, რომელიც იმუშავებს იმაზე, რომ დაისაჯოს ყველა დამნაშავე მკაცრად, ამის მაგივრად ეს ადამიანები ხშირ შემთხვევაში გამოყენებულები არიან პოლიტიკურ იარაღად. ჩვენ აშკარად სისტემურობას ან გვაქვს საქმე და ამ ყველაფრის მიზეზი არის თვითონ სისტემის და სამართალდასვეთის სისტემის პოლიტიზირება, გამკითხავი არავინ არ არის, თავარი არის პოლიტიკური დავალებები შეასრულონ და აი ამის იქით უკვე არავის არაფერი არ აინტერესებს. სისტემის ხარვეს ვერ ხედავენ ქართულ ოცნებაში, სადაც ამბობენ, რომ გამოძიება მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით უკვე მიმდინარეობს და შესაბამისად ყველა კითხვაზე პასუხს სწორედ გამოძიება გასცემს. გამოძიება დაწყებულია, პირი დაკავებულია, რა მტკიცებულებებს იქნება საქმეში და რა შეკითხვებით გამოიკვეთება, ამაზე სახელმწიფო გასცემს ადეკვატურ პასუხს. ჩვენ არ დაუშვებთ, რომ რომელიმე პოლიციელმა კანონდარღვევის გამო შებღალოს პოლიციის იმიჯი. ყველა დაკავებული იქნება, ვინც ამაში ფიგურირებს. არ შეიძლება, რომ ეს დანაშაული კონკრეტული სისტემურ ხარვეზად განვიხილოს. სამწუხაროდ დანაშაულებებს ჩადიან ადამიანები, მათ შორის განვითარებულ დემოკრატიებში და საქართველოში. საკმაოდ მწვავია გამოხმაურებები მესამე სექტორში, სადაც არ შეერათ იმ ვერსიის, რომელიც თავდაპირველად გავრცელდა, რომ ბრალდებულმა დანაშაულის შეჩერების მიზნით ცემა 24 წლის ახალგაზრდა მამაკაცი. მესამე სექტორში ამბობენ, რომ თუ კი ბრალდებულმა დანაშაულის შენიშნა, მას პირველ რიგში პოლიციაში უნდა დაერეკა და სწორედ პოლიციას უნდა მოეგვარებინა აღნიშნული პრობლემა. მესამე სექტორში ამბობენ, რომ ეს ფაქტი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში არის ხარვეზები. გარდა ამისა, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს ის შემთხვევაა, რომელიც სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა უნდა შეისწავლოს. იგრძნობა, რომ სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლები, კერძოდ პროკურატურა, ისევე როგორც საქართველოს უახლოეს ისტორიაში არაერთხელ ყოფილა, არის პოლიციელის მხარეს, მართალ იმას ბრალს უყენებს ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ცდილობს საზოგადოების იმდაგვარ ინფორმირებას, სადაც აშკარად გვცნობთ იმას, რომ ის მხარდაჭერას გამოხატავს სწორედ ბრალდებულის მიმართ. თვითონ ის ფაქტი, რომ ესე ადამიანი მოხვდა სისტემაში, ეს უკვე მიუთითებს უწყების პასუხისმგებლობაზე. და როგორ მოხვდა ასეთი ადამიანი, რომელიც საქმის გარჩევის მიზნით თუნდაც დანაშაულს წაასწრო ამ ადამიანმა და შემდეგ იმის ნაცვლად, რომ თავის კოლეგას სამართალდამცავებს შეეტყობინებინა და ისე გაეხნა გამოძიება, ამ თვითონ გადაწყვეტეს ფაქტიურად პრობლემის მოგვარება და თანაც ამ გზით ასეთი ადამიანი როცა ხვდება სისტემაში, ეს უკვე ცხადია, არის სისტემური პრობლემა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ცხადია, კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის, რომ თვითონ ეს საქმე იყოს გამოძიებული სრულად ობიექტურად და ოჯახის წევრების ინტერესი იყოს მაქსიმალურად დაკმაყოფილებული.
Orianvars Momhtari incident is Shedegat Garda, it's all out to Hitler's Mamakati, Missid Magi, Asevet, Semi Shedegat, Zimet, Dashauda Momhtar Pak, Tukoidzieps, Procuratura, Daka Bulia, Zura, Pop Hazer, Melitz, Rogor Sirkova, Shinagan Sakmeta, Sam Ministros, Gansakutra, Budava, Lepata Department, is Eterticam Opilabis, Helms, Juaneli, Iro, Tresi Sasa Martons, Inastar Patim Robashidatova, Tunsa Garda, Sulisojahit, Hostrom, Mohtes Meorep, Iristaka, Batrom, Melitz, Mati, Informatit, Incident, Chia, 7 months.